სულს, თქვენი ევროპა და თქვენ, როცა არ აფასებთ რწმენასა და ღმერთს, როცა კაცი ქალს კი არა, კაცს თხოვს ხელს, როცა ჩირქს აცხობენ ამომავალ მზეს, ვაჟკაცს, მოდით კანი ეჭირა ხმალი, ვაჟკაცს ამშვენებდა მანდილი ქალის, ეს ხაბჯარი გულზე დეკი და ჯვარი, სირცვილი არ არის, მას კაბა ეცვას, ვისაც ეჭირა ხმალი, ვისაც ვაჟკაცი ერქვა და ახლა ქვია ქალი. ალბათ, როგორც საფლავში ჩვენი დავითი თამარი, რომ არ განერჩევა დღეს არც კაცი ქალი. მაშინ როდესაც დედამ ცხრა შვილი ველზე გაწირა, მან საქართველოს დროშა აწია. მაშინ როდესაც დავითმა დატყვევებული სამშობლო დარუბანდამდე გასწია, მაშ გეკითხებით რა გვქვიათ, რას წარმოადგენთ, როცა მოკვდებით, არ გინდათ ღმერთთან რომ წაღვდით. ღმერთმა კაცი ქალთან ერთად შექმნა და მას უწოდა ადამი, ქალს კი ევა. დღეს კი ადამი ევასგან არაფრით განირჩევა. ხო, მეზიზღებით და ზაზრდა მრცხვენია, დღეს რომ ქალია, მას როდესაც ვაჟი რქმევია. ვაფასებ ვაჟკაც ჯარისკაცს, რომელიც თავის სამშობლოს სისხლის ბოლო წვეთამდე დაიცავს. კაბას და ლიფს კი არა, სამხედრო ფორმას ჩაიცვამს. მიყვარს, მახარებს მებრძოლ ვაჟკაცების გადებული ლელო. მე ესეთი ვიცი და ესეთი მცავს საქართველო.